ძალიან ბევრი გვაქვს შეგროვილი თეკოს და ნატულიას ულამაზესი სამკაული, ნატურალური ქვებისგან, თითბერის წვრილმანი ელემენტებისგან. ახლა ჩემს ბაღში ბევრი სტუმარია და აი ორანჟერეაში სანამ ქორწილები დაწყებულა, მაისში არ არის ქორწილები და ამ სამკაულს გამოვფენთ ხოლმე. ჩვენი კაციც, მეგობარიც აქ გამოვიყვანეთ. ესენი ჩემი ინდური მონაპოვრებია. იქიდან ჩამოზიდული, მაგრამ ესენი რა თქმა უნდა არ იყიდება, უბრალოდ თვალის საამებლად და თეკოს და ნატულიას არაჩვეულებრივი სამკაული. ძალიან მომწონს. სტუმრები კმაყოფილები არიან, ბევრი მიაქვთ. საჩუქრებად, ერთმანეთს ჩუქნიან, აქვე მინახავს, რომ ერთმანეთს აჩუქეს. აქ არის ლამაზი თეკოს გაკეთებული ზარდახშები. ნახე რა ლამაზი ხავერდის ზარდახშები გააკეთა თითბერის დეტალებით. ასევე სამკაულის ჩასალაგებლად ძალიან მოსწონთ და ყიდულობენ. ისე მომწონს ესენი, ნახე რა კარგია. აქ ანგელოზი დაუსკუპებია. მშვენიერი ამ ცისფერს ძალიან უხდება. აქ სამკაული ლაგდება. აქ როგორც მეც მაჩუქა თეკომ და ბეჭდები ლაგდება ასე. აი ეს შკოლის ბეჭედი არ ჩავიდა და ეს ვნახოთ აბა, აი ასე ჩადის. შეგიძლია ჩაარჭო. აბა ესეც ვნახოთ, აი ასე. ეს დიდი არაფერი რო ვთქვათ, სასწაული, მაგრამ ბაღის სტუმარს ძალიან მოეწონება. თეკოს ჩანთებია იქ კიდევ ლამაზი. აქ რამდენიმე ხათუნას გაკეთებული თავშლებია. თავშალი ქვია მაგას თუ უფრო სამკაულია მე მგონი. მე ცანცალებს ვეძახი. აქაც ლამაზი ბისერებისგან გაკეთებული სამკაულია, ქალებმა იყიდეს გუშინ და ძალიან კმაყოფილები დარჩნენ. ძალიან ნიჭიერი გოგოები აკეთებენ. ლამაზები. რა გითხრათ, რა ვიცი. ბაღთან ერთად მე სულ ვამბობ, რომ ბაღი არ არის მარტო მცენარე, მარტო ბაღს ახლავს თავისი ამბები და ეს კარგია. აქეთ მოვაგროვეთ თეკოს მშვენიერი სანათები, განათებულები ძალიან ლამაზია. ეს მაჰარაჯაა, ნახე როგორი შავი და კაია. ამაზე ვგიჟდები, ისე მომწონს, შეხედე? თუთიყუშები, თეთრი კაკადუები. მცენარეც რომ არის აქა უხდება. ძალიან ლამაზია. ეს კლასიკაა უკვე, ხშირად არის ხოლმე. ამ ზამბახებზეც ვგიჟდები, მე ძალიან მომწონს. ანთებული ძალიან ლამაზია. ახლა ბაღი ყველაზე უფრო მეტად ყვავის. თუ მოგეწონებათ და მოგინდებათ ჩვენთან მოსვლა, შეგიძლიათ ლამაზი საჩუქრებიც გააყოლოთ ხელს. კვარცი ნახე რა კარგია ეს ქვები. რა ლამაზია, ნახე ვარდისფერი კვარცია ეს. ძალიან კაია. ეს არის მთის ბროლი. ნახე რა კარგია. ასე იყოს, დღეს ასე იყოს. წვიმაა გარეთ და მე მოვიცალე შიგნით შემოსასვლელად.